ჩემში ყოფნის მიზანი ჩამოსვლის ვიზიტის წესში. ჩვენი პოლიტიკა ეთანხმება ევროპული პარტნიორები გახდა დამოწყებელი შავის მსხვილსა და საბალანს და ბალტის პრინციპების პოლიტიკის პარტიების გაერთიანების ალიანსისა, რომელიც ითვალისწინებს თობლის მოქმედებას ჩვენს ფედერაციის წინააღმდეგ იმ აგრესიის წინააღმდეგ ხორცება საქართველოსთან, უკრაინასთან, აქედან გამომდინარე ჩვენ მოვლაპარაკებ ერთიანი ღონისძიებები გავუწევთ ამ მიმართულებით. იყო ამ ალიანსის ხტომა და დავსახეთ გარკვეული ღონისძიებები და გეგმა, რომელსაც მომავალში ჩვენ აუცილებლად გავახორციელებთ. ასე ის არის ისეთ ერთი კითხვა, რას ვიტყოდ 21 მარტთან დაკავშირებით და აპირებთ თუ რა თქვენ როგორც პოლიტიკური ძალა შეუერთეთ 21 მარტის მანიფესტაციას რუსთავაზე. აღვთქვით რომ 21 მარტის დაკადებული მოთხოვნები რაც ეხება მთავრობის გადაკენებას, ეს არის სწორი მოთხოვნები, მთავრობა უნდა გადადგეს და წავიდეს და აქედან გამომდინარე თვითონ ამ პათოს ამ თქვათ საკითხის ჩვენ ვიზიარებთ, რაც შეეხება აქციაში მონაწილეობას, ეს უნდა იყოს პოლიტიკური კონსულტაციების საკითხი, იმიტომ რომ რეალურად მე ამ აქციის დაუბაზე გავიგე აქ კიევში, ეს ერთი, მეორე სადღაც მე უნდა გავიგო ეს პარტიული აქცია თუ საერთო აქცია, ამიტომ აუცილებლად ფილოში ჩახვის შემდეგ იქნება პოლიტიკური კონსულტაცია. აშნაო მოძრაობასთან სხვა პოლიტიკურ გაერთიანებთან და გაერთიანებთან და შემდგომ უკვე ჩვენ გაცხადებას მივიღებთ შეუერთები თუ არა. მაგრამ ხაზი მე გაგაუსო პათოს იმისა, რომ ეს თავრობა უნდა გადადგეს ჩვენ უჭერ ხარს. თქვენი კიდევ გვაქვს ერთი კითხვა თქვენდამე. როგორ ფიქრობთ, ეს აქციები იქნება თუ რა გძელვადია და გაგძელდება თუ არა? ჩვენ ძალიან სწორად დასვითქვა, იქნება თუ რა გძელვადია, ამიტომ არ მაქვს მე პასუხი ამაზე, თუ ამ საჭირო პოლიტიკური კონსულტაციები განაბიჯები იქნება გადადგმული. მე მაშინ მხოლოდ აქცია ერთი დღიანი არანაირ შედეგს არ გამოიტანა, საკეთან გამომდინარე საჭიროა გარკვეული კმედებები, ხაზი სვამ, თუ ეს არის ნაციონალური მოძრაობის მარტო აქცია, უნდა გავერკვით ამაში, ხო? ვფიქრობ რომ მარტო ნაციონალური მოძრაობის აქცია შედეგს არ გამოიტანოს, ეს უნდა იყოს ყველას ერთად დგომა იმის მიხედვით, თუ ჩვენ გვინდა რაღაც დაბჯერება გადადგმა, ამიტომ აუცილებელია პოლიტიკური კონსულტაციები. თუ იქნება ეს კონსულტაცია, ჩვენ აუცილებლად მოვიღებთ. დიდი მადლობა ინტერვიუზე.